მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არ დაიდარდოს და ეთერშია ჩემის ავტორ გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მივესალმები ჩვენს მსმენელს ვინც ახლა გვისმენს ვისი რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე არის მომართული და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი უამრავი სიმღერის ავტორი კომპოზიტორი და შემსრულებელი და ძალიან ნიჭიერი ლამაზი ქალბატონი ფატი ბროლაშვილი მოგესალმები ფატი მოგესალმები თაკო ძალიან მიხარია ის რომ დღეს ქვესტუმრე ესტუმრე ჩემს გადაცემას და როგორი აბა ჩვენი ახალი სტუდია პირველ რიგში მოგესალმებით მივესალმები ერთ გულსმენელს ძალიან კარგი ძალიან მომეწონა აი ძალიან ბედნიერი ესე გიყურებ ხო პირდაპირ პირდაპირ გიყურებ და ნუ რა თქმა უნდა აი ძალიან კარგია ძალიან მომეწონა იდეალური ბევრ რადიო მსმენელს გაუხარდება დარწმუნებული ვარ შენი სტუმრობა ჩვენს ტალღაზე და აქვე მინდა აღნიშნო ის ფაქტი რომ ფაქტურად ამ რეგულაციებიდან გამომდინარე აი ამ პანდემიდან გამომდინარე შენ მაინც არ გაჩერებულ ხარ შენ საკმაოდ ერთ-ერთი ისეთი აქტიური შემსრულებელი ხარ რომელიც მაინც წერდა სიმღერებს ამ პერიოდში მუშაობდა სტუდიაში იქნებოდა ანუ ახალი სიმღერები და მოდი აი ამ ყველაფერზე ვისაუბროთ ხო თაკო რა თქმა უნდა მართალი ხარ აბსოლუტურად მე არ გავჩერებული ვარ იმიტომ რომ მუზა მოდიოდა უფრო მეტი დაიწერა ხო ფაქტიურად ამ პერიოდში უფრო მეტი დაიწერა რა თქმა უნდა და უფრო მეტ სიმღერაზე მუშაობდი სტუდიურადაც მადლობა მინდა გადავუხადო ზაზას იმიტომ რომ ძალიან გვერდში მეტყა ზაზა გოჩეტაშვილს მის სტუდიაში იქნება კი ბატონო ძალიან გვერდში მეტყა და აი ერთიანობაში ბოლოს ასეთი სიმღერები მივაწოდე მსმენელს და დღეს ახალს მივაწვით კი დღეს ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ და პლუს გადაცემის განმავლობაში გვექნება კიდევ ორი ლაივი ანუ ცოცხალი შესრულება რაც ყველაზე ძალიან მიყვარს მე რამოდენიმე SMS-ი მოვიდა მოგესალმებით თაკო მოგესალმებით ფატიო წარმატებული დღე თაკო წარმატებები შენს სტუმარს ფატი ძალიან აქტიური მომღერალია წარმატებები ები მასო თამარა უბილავა გწერს დიდი მადლობა თამარას და ყველას ვინც გვიყურებს ვისაც უყვარს ჩემი შემოქმედება მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და პატივისცემით ესე იგი გულები აპლოდისმენტები იგზავნება შენი მისამართით და მე მართლა ძალიან მიხარია ის რომ შენ აი ამ პერიოდში ძალიან ბევრი კარგი ახალი სიმღერა შექმენი და მოდი რიგით პირველი ლაივი შევთავაზოთ ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს და ჯერ წინა სიტყვაობა აი ამ სიმღერის რომელსაც შევასრულებთ სიყვარულის მათხოვარი ასეთი სიმღერა და სათქოს 3-4 წლის წინ მაქვს ეს სიმღერა ჩაწერილი სტუდიურად თუმცა მიყვარს ძალიან და დღეს ამ სიმღერას ანუ 3-4 წლის წინ დაიწერა ეს სიმღერა და შემდეგ იცი აბა ინტერესებს ანუ როცა წერ სიმღერებს აი მალევე ცდილობ რომ მიხვიდე სტუდიაში და ჩაწერო თუ არის რასაც ვქოთ თუ არ მივედი მაქვს ხა ძალიან ბევრი სიმღერა ისეთი რომ წლების წინ მაქვს დაწერილი და თუ მალევე არ მივედი სტუდიაში ჩათვალე რომ ახალი სიმღერა მოდის და მე იმას ნაკლებად ხო იმიტომ რომ შე რომ მე მას მენინებ ხოლმე შენ სიმღერებს ზოგჯერ მე რე ვამიხდი რომ ეს რომელია შენ რომ აი გუშინ მომას მენინე თუ გუშინ წირო მოვისმინე და საკმაოდ ბევრი იწერება და მინდა აღვნიშნო აი იმ ჟანრში რა ჟანრში შენ მუშაობ ზოგადად იმ სიმღერებს რასაც აწვდი შენს მსმენელს ერთ-ერთი ხარ უღრმესი მადლობა თაკო. არა, ფრის და. ესე იგი სიყვარულის მათხოვარი. სიყვარულის მათხოვარი. ეძღნებოდა ვინმე? თუ უბრალოდ იქნებ ვინმე სიყვარულის ისტორიაზე შეიქმნა? კი, აი ძალიან ბევრი სიმღერა შეიქმნა. მე სხვათა შორის ეხლა ერთი სიმღერა კიდევ მაქვს დაწერილი აკრძალული სიყვარული. ძალიან ბევრი სიმღერა არის მსგავსი, რაც რომ არავის არ ეძღნება, ან ჩემ ცხოვრებაზე არ არის და უბრალოდ ვიგრძენი რაღაცის. სხვების ტკივილი ალბათ და განცდა. კი, არ არის გამორიცხული და დავწერე ასეთი სიმღერები. ნუ ერთ-ერთი არის ეს აკრძალული სიყვარული, არის ეს სიყვარულის მათხოვარი და ნუ რა. მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და ჩვენ ბაზაში არ გვაქვს ეს სიმღერა და სწორედ მაგიტომაც ჩემი მოთხოვნა იყო ის რომ დღეს ერთ-ერთი სიმღერა რომელსაც ლაიქი შეასრულებდი. ხო, იმდა ძალიან ბევრია. მე მინდა ეხლა აი ამ ხიარული ნოტიდან გადავერთოთ იმ შენს ერთ-ერთ მეგობარზე. მეჯვარეზე რომმა ძალიან გული დაგწყვიტა და აი მოკლედ რომ მოუყვეთ ეს თემა და შემდეგ სიმღერა რომელიც მას მიეძღვნა. კი, ერთადერთი და ძალიან განსაკუთრებული მეგობარი იყო ის ჩემთვის, ძალიან მიჭირს იმისობა. თუმცა
ბევრი არ მინდა ვისაუბრო, ერთადერთი მას ვიტყვი, რომ ის ჩემთვის არის ისევ, ის ჩემთვის ცოცხალია მუდამ და უბრალოდ ამ სიმღერას ნეტავსულარ დამენახე ქვია. Და ამას აღნიშნა უბრალოდ, რატო ქვია ნეტავსულარ დამენახე, მინდა მსმენელმა იცოდეს, რომ ანუ თუ ძვირფასი ადამიანია, რატო სულარ დამენახე, მინდა რომ ეს აღხსნა მოკლედ. ანუ ის ავადმყოფობის პერიოდში იმ მდგომარეობაში, ისეთ მდგომარეობაში ვინახე, რომ ნეტავსულარ დამენახა და მაქედან წამოვიდა ეს გრძნობა, ეს სიმღერა შეიქმნა მაქედან. ხოდა მე მინდოდა, რომ ისე ვის ცველი და იმ მდგომარეობაში დამენახა, ხო, ისე მდგომარეობაში ვნახე, რომ ნეტავსულარ დამენახა იმ მდგომარეობაში და შეიქმნა ასეთი სიმღერა. Да, роди შეიქმნა ეს სიმღერა. მას შემდეგ რაც ეს ადამიანი დაკარგე, ხო? რაც ეგ ადამიანი არა, როცა მე ვნახე ეგ ადამიანი მაგ მდგომარეობაში, ჯერ ისევ ის ჩვენთან იყო, მაშინ შეიქმნა ეგ სიმღერა და გარდაცვალებიდან რამოდენიმე ერთ კვირაში, რამოდენიმე დღეში ძალიან გამიჭირდა, მითუმეტეს, მაგრამ რამოდენიმე დღეში ეს სიმღერა ჩავწერე გაჭირვებით. კარგი, და ამ ადამიანს თიკო ერქვა და მის საპატივცემოდ ახლა მოდი მაშინ შეგვისრულე ეს სიმღერა, რომელიც მის ხსოვნას ეძღვნება და მისთვის შეიქმნა. როგორც ვიცი, პირველად ისაუბრე შენ ამ თემაზე, საკმაოდ რთული არის ეს თემა შენთვის და მადლობა ამ სიმღერისთვის. და მადლობა ყველას ამ სიმღერისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მიიტანა გულთან ეს სიმღერა. მე ვიტყვი კი, მართალი ხარ თაკო, მე არასდროს მისაუბრია ასე საზოგადოების წინ ჩემს. Да, ხო, ვისაც უყვარს ეს სიმღერა, წარმოიდგინე უკვე ისტორიაც კი მოისმინა, რატომ შეიქმნა ეს სიმღერა და ვისთვის. Да, გეტყვით, ძალიან მიჭირს ამ სიმღერის გატანა. მართლა მიჭირს. მახსოვს ერთადერთხელ გავიტანე სცენაზე, ძალიან გამიჭირდა და მქონდა კიდევ რაღაც ორი სიმღერა უნდა გამეტანა, მაგრამ ის ნომერი ვეღარ გავიტანე, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა. Да, ეს დღესაც მე მინდა აღნიშნო, რომ მე ასე თქვა დაგითანხმესავით, რომ ეს სიმღერა გაჟღერებულიყო, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს ეს სიმღერა. კარგი სიმღერა. ძალიან მომწონს, მაგრამ ან გეტყვით პირდაპირ ვიტყვი ამას, რომ ეს სიმღერა არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი და ყველაზე ტკივილიანი. კარგი, კიდევ ერთ ტკივილს მინდა შევეხო, ეს არის ემიგრანტების თემა. შენ ერთ-ერთ გადაცემაში მერიკოსთან ისაუბრე მეუღლე ემიგრანტზე და ჯანმრთელობასთან. ჯანმრთელობაზეც და მოდი აი ამ თემაზე ორიოდე სიტყვით. იმიტომ რომ შენ ძალიან ბევრი სიმღერა გაქვს ასევე ემიგრანტებისთვის შექმნილი, განსაკუთრებით უყვარს ხალხს, ალბათ განსაკუთრებით უყვარს იმ ხალხს, ვინც არ არის საქართველოში და შენ ყავს ემიგრანტი მეუღლე და მოდი აი ამ თემაზე ორიოდე სიტყვით. პირველ რიგში ემიგრანტ მეუღლეს მოვიკითხავ და ყველა ემიგრანტს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით პატივისცემით. რა თქმა უნდა, ბევრი სიმღერა შეიქმნა ემიგრანტებისთვის, დიდ სიყვარულს გრძნობ მათგან პატივისცემას და ანალოგიურად მინდა დიდი სიყვარულით და პატივისცემით ვუპასუხო. კი, ეგ სიმღერა შეიქმნა ემიგრანტებისთვის. Да, რა ვიცი, ყველა სიმღერის ემიგრანტებისთვის უმღერი და ყველა ჩემს მენელისთვის უმღერი საყვარელი. ვისაც უყვარს შენ შემოქმედება. ჩემი შემოქმედება. Да, მოდი ახლა ვიცობროთ ახალ სიმღერაზე. დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული. რა გეტყვი. ამ სიმღერის ისტორია იცი შენ? მე ვიცი. კი, ამ სიმღერის ისტორია იცი შენ და რა ვიცი, ხა თუ სურვილი გაქვს ვიტყვი. არა, როგორ შენ გინდა. მუსიკა, ტექსტი როგორ ყოველთვის შენ გეკუთვნის? ეს ყოველთვის მე მეკუთვნის, არის რეალური ამბავი. რომელიც მართლა გულთან მომხვდა, არის ჩემთვის ძვირფას და საყვარელ ადამიანზე დაწერილი. ანუ ეს არის უფრო მეგობრობაზე, შენთვის პირადად, მაგრამ ჩემი მეგობრისთვის მაქვს ეს დაწერილი, რომელიც მიყვარს, ძალიან ძალიან მიყვარს და მაგრამ გაგაბრაზა. რა ვიცი, ასეც არ ვიტყოდი, ალბათ ორივე გავაბრაზეთ ერთხელ. რაღაცა პერიოდი გქონდა რაღაც ეს და შეიქმნა ასე ექსიმღერა.
და დღეს უკვე დავაპრემიერებთ ამ სიმღერას. და მე ძალიან მომეწონა ის, რომ ბევრმა გაითავისა და ბევრმა შეიყვარა. მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ აღნიშნე, რომ ძალიან ბევრი სიმღერა გაქვს თქო და მე რატომღაც ხო რაღაცა მეც წვრილი მიმიზღვის იმაში, რომ მეთქი მოდი ჯერ ეს დავაპრემიეროთ. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, კიდე 10 შეიქმნება უახლეს პერიოდში. ეს წვრილი მიგიწვის, არა მარტო დაპრემიერებაში, აი დღევანდელი ცოცხალი შესრულება, შენი გემოვნებით, შენი საპატივსაცემლოდ იყოს ეს სამი სიმღერა. ეხლა მე თან ხო აღნიშნე, რომ ეს არის შენი მხრიდან მეგობრობაზე, მაგრამ ძალიან ბევრი შეყვარებული ადამიანი დაინახავს საკუთარ თავს. კი, ძალიან ბევრს გონია, რომ კი, ანუ ვის ვიმეს უკითხია, ვის დაუწერე, ან არანაკლებად არ მალავდი ვის დაუწერე და ვაი მე თქვენ გიყვართ ერთმანეთი თუ რაღაც და ნუ რა შუაში ხა შეიძლება მეგობარს როგორ შეიძლება ერთმანეთი აბა რა თქმა უნდა მეგობარს ხა სიმღერა შეიძლება ვერ აღნიშნო ვაიმე დაძმავართ და რაღაც ანუ მეგობარს მიმართავ სიყვარულით პატივისცემით შეიძლება დაგესიზმრო შეიძლება მოგენატრო შეიძლება გეტკინო სიზმრები ხშირად გესიზმრება რატო არა ხდება როგორ გაქვს დაცდილი რომ ამბობენ ხოლმე. არა, მასე არ იმაშვები, რომ აი დაცდები და რაღაცნაირად არ მაქვს მაგის ირწმენა, სიმართლე გითხრა. უბრალოდ ბერჯერ ისეთი კაისიზმარი მინახია, რომ გამომგვიძები არ მესიამოვნება. ბერჯერ პირიქით სიზმარში დარჩენა გდომებია ესე იგი. კი, ბერჯერ პირიქით, აუ რა კარგია გამომეგვიძა და რაღაც არის რაღაც ასე. ესე იგი მეც ემიგრანტი ვარ და მეტირება შენ სიმღერაზე, მარი აქვს წერს. შემოგევლა გამძლეობას ვუსურვებ, უფალი ფარა და ყველგან და ყოველთვის. ყველა შენი სიმღერა მიყვარსო, მიყვარხარ ფატიო. შემოგევლეთ. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება, რომ ვიღაცას ვუყვარვარ. ეს მე გმაძლიერებს, მათამამებს, მამდიდრებს. აი დღითი დღე მდიდრდები, როცა მეუბნებია, რომ ძალიან გვიყვარს შენი შემოქმედება და იმ ადამიანს, რომელსაც არ ვიცნობ და მე წერს უცხო ადამიანი, რომ მე შენ მიყვარხარ. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი სიმდიდრე და ყველაზე დიდი ბედნიერება. მე ყველა მიყვარხართ, ჩემო მსმენელებო, ჩემო ერთადერთი მსმენელი. და იცი მაინტერესებს, აი რამდენად ახერხებ ხოლმე, რომ ყველას გასცე პასუხი. მაქსიმალურად ვცდილობ. ზოგი მსმენელი ბრაზდება მე ხო, აი რაღაცა პასუხი არ გამეციანო. არა. ანუ არასდროს არ მიმიყვანია ისე რომ სმენელი გავაბრაზო. ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობ ყველას გავცე პასუხი. შეიძლება მოკლედ, მაგრამ ყველას გავცე პასუხი, იმიტომ რომ ადამიანი სიყვარულით წერს და გეუბნება მიყვარხარ, მე უფლება არ მაქვს იმას უთხრა ან არ ვცალია და ან რაღაც პირიქით. პირიქით მე ეს მახარებს, რატო უნდა და უფრო მეტ სტიმულს გაძლევს, რა ხარ შეიძლება საყვარელ დაიკოს უფრო მიწერო, ან შენ საყვარელ მეგობარს დაკავს მოგწერო, რომ აი და არ ცალია ცოტა ხან და მე, მაგრამ აი უცხო ადამიანი არასოდეს არ მიმიტოვებია მაგ დროს, იმიტომ რომ შენ გამიგებ, მაგრამ უცხო შეიძლება ვერ გამიგოს და თქვას რომ რაღაც კი, აბა რა, ეგეთ ახლა. თუმცა ძალიან ხშირი შემთხვევა არის, თაკო მინდა ეს აღნიშნო და მინდა რომ გაიგონ, უფრო მამაკაცებში ხდება, როცა პასუხი გამიცია, ზოგჯერ ყოფილა ისეთი რაღაც, რომ ცოტა გათამამებულან და რაღაც სხვანაირად, მაგრამ იცი რა არის, ადამიანურად ქცემ პასუხს და არნიშნავს ეგ იმას, რომ რაღაც სხვა ზედმეტი მიწერმოწერები შედგეს ჩვენ შორის. ამიტომ ბალანსი მაქვს ყველასთან. კარგი, და სანამ სიმღერას გავაჟღერებდე და დაგემშვიდობებოდე, საომავლო გეგმებზე გვითხარი. ხა არის უკვე რაიმე სიმღერა, რომელზეც მუშაობ სტუდიაში? აი იგივე ზაფხული მოდის, რას გეგმავ? იცი რა, სიმართლე გითხრა, ადრე უფრო მქონდა მსგავსი რამ, რაღაც რო დამეგეგმა და რაღაცა, არ ვიცი, ამ პანდემიის გადამ კიდე ვერაფერს ვერ დაუგეგმავ, იმიტომ რომ არ ვიცი, დღეს დაუგეგმავ, ხვალ რა იქნება. ნამდვილად არ ვიცი, არ ვარ იმისთვის მზად, ხვალ რა იქნება. მინდა, თუმცა გეგმა გულში ბევრი რამე მაქვს, მაგრამ ამას მამაღლა ვერ და იმას გეგმას ვერ დავარქვა. ეს არის ჩემი ჩანაფიქრი. და არის ხოლმე ძირითადად ისე, რომ რასაც გეგმავ, აი არ გამოდის. არა, არასდროს არ წინასწარ დაგეგმოს რაღაცე. არა, არა, მაქვს მასეთი რაღაცა. მე ზოგადად მიზანდასახული ადამიანი ვარ, შენ ვიცნობ უკვე და რაღაცა ერთ რაღაცას ვუ დავგეგმავ ის. თუმცა აი ეს პანდემია ძალიან მიშლის ხელს, მეტი სხვა არაფერი. არაფერი, იმიტომ რომ მიზანდასახული ვარ, დღეს ვერ შევასრულებ, ხვალ შევასრულებ. მოვატრო და ძალიან კარგი, ესეთიც უნდა იყო. და სიმღერების მხრივ არის რამე ახალი? სიმღერები კი მაქვს, ახალი სიმღერები. სხვათა შორის მინდა გაგახარო
და ასე საჯაროდ გითხრა რომ მე შენთვის ერთი ძალიან ძალიან კარგი სიმღერა მაქვს და მინდა რომ გაჩუქო. ვიცი ეგ სიმღერა მე და მადლობა. მინდა რომ გაჩუქო ეგ სიმღერა დიდი სიყვარულით პატივისცემ. მაქსიმღერას მაშინ მე შენ არ გამღერებ. მე მინდა. არა, ვიმღერებ მაქსიმღერას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის სიმღერა არის შენი უკვე. სევდა, სევდა. რა თქმა უნდა, კი, იმიტომ რომ მე ვიგრძენი რომ ძალიან მოგეწონა და ის. კი, მაქვს ძალიან ბევრი სიმღერები, მუშაობ იცი კარგად რომ ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს. ხო, ეხა აკრძალული სიყვარული ჩავწერე, სევდა და ეხა აღარ მინდა რომ სევდა ჩავწერო ისევ, ეხა ცოტა მხიარული სიმღერით მსმენელთან შევალ. ძალიან კარგი და იმედი მაქვს უახლოეს მომავალში გვესტუმრები უამრავი ახალი პროექტით, ახალი სიმღერებით. მადლობა ცოცხალი შესრულებისთვის, იმ სამი არაჩვეულებრივი სიმღერისთვის, რომელიც შეასრულე ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. წლებია შენ სიმღერებს უსმენ, პირველად შოთოს გვერდზე მოგისმინე, მარია გწეს. მოკლედ აი ესე აქტიურობს ხალხი და ესე ძალიან უყვარხარ. Ну მე ისაც დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ აი ესე გამოხატავენ სითბოს და სიყვარულს ეს მიმართ. შემოგევლად ყველას დიდი მადლობა, მინდა გადავუხადო თაკო, მადლობა მინდა გადავუხადო პირველ რიგში ჩემს მენელს, იმიტომ რომ თუ არა მსმენელი აზრი არ აქვს ჩემს სიმღერას. მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ ასეთი გვერდში დგომისთვის, რადიო არ დაიდარდოს. ძალიან მიყვარხართ, ძალიან ბედნიერი ვარ აქ რომ მოვდივარ განსაკუთრებით დღეს. აი საოცრება იმენა ბლამაზი და რა ვიცი, ძალიან საყვარელი სტუდია. მომეწონა. მინდა მადლობა გადავუხადო ზაზა გოჩიტაშვილს ჩემ ასე გვერდში დგომისთვის და იმ მუსიკოსებს, იმ მეგობრებს ყველას აბსოლუტურად, ვინც იცის ფატი ბროლაშვილი, ვინც ფატი ბროლაშვილს გვერდში დგა. აი ყველას მინდა მადლობა გადავუხადო. მადლობა შენ, რომ ესეთი კარგი ხარ, წარმატებებს გესურვებ და მოდი გავაჟღეროთ სიმღერა და სწორედ აი ამ ახალი სიმღერით, რომლითაც დღეს ფატი ბროლაშვილი გვესტუმრა დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად.